როგორ ხართ? ჯერ ესენი გაჩვენოთ, რომ შევდო. მგონი ესენი სულ დადნა. ორი ესეთი. ერთი ესეთი. ის არის, რა ქვია, მარწყვის არომატით. ორი ესეთი. ესა და ესენი ერთი და იგივე იმის არის, რა ქვია, ფირმის. დედა, ყველა ნაყიდს გიშლის გამო არა, შოკოლადიანი მოვიყო. ორი ბარემი. და ისე არის. ორი მწვანე და ორი ისა რა ქვია, ლურჯი თუ რა ფერია ეს. მომიცი შევდო ეგ. შევდო? ნაყინები შედევენ, ხო? ერთი ფისტიკ, რო ეს გავსინჯოთ. და ერთი ჩვეულებრივი. ერთი ჩვეულებრივი. მომიცი შევდო. შედევი ეს ნაყინები. ქათამი მაქვს ახლა ბათატის. ხო, რომ მერე ისიც მოვაჭერი და ისიც უნდა გავაკეთო. ისა რა ქვია, ანაჟანი 25%-იანი. ანაჟანი თუ არა? არაჟანი, ანაჟანი არ მithქვია. პაპრიკა, შავი პილპილი. ეს მჭირდება შავი პილპილი, პაპრიკაც. შვრიის ფანტელი. ძეხვი. მაიონეზი. მომიცი მაიონეზი. აიღე მაიო. კარაქი. კარაქი მეორეც არის. დიდი ორი. აი იყო დიდი და ისე რომ წამოყრა. ისა რა ქვია, ხორცის სუნელი. რა უნდა გააკეთო? გაიგებ ბებო, ჯერ არ მინდა თქვა. სალათი. სალათი უნდა გავაკეთო. ბრინჯიც მოუხდება. ბრინჯი რათ უნდა? მოუხდება. არ უნდა გათო. როგორ არა? მე არ მინდა ჩემ სალათს, არ მინდა რომ ბრინჯი კონდეს. ნუ ყურე ხა. გიო, შე ხდება ხო, ხდება. რაღაცა ამა გამოსული არ ვიცი. და ჭამე საჭმელი? მე კი არაფერი მიჭამია ვაფშე. ეს წამლებია. ორი ეს გვაქვს. მომიცი ეგენი შევდო. შევდი ესენი. არის კიდე აქ რამე? აქ აღარ. ესენი ჩეკებია. ქათამს შევწვავ. არ მინდა შემწვარი ქათამი. ფილეებს გიორგის მივცემ. ფილე მე მინდა ხო? დავასუნელებ და ოღონდ ფილე მოაჭერე, დავამარინადო უნდა და შევწვა მერე. ჩვეულებრივი ტორტიც ვიყიდეთ. ჩვეულებრივი რა, აბა არა ჩვეულებრივი ტორტი რანაირია. ესეთი ტორტი ვიყიდე. არა ვიცი ეს არ გამისინჯავს. რისი გემოსია? ახალი გემოა რაღაცა. ჭურჭლის ჟელე. შოკოლადით. რითი? ცივი შოკოლადით. აბა ცხელი თუ არ იქნება. შოკოლადი. ყველის სოუსი. როგორც ყოველთვის ორი ცალი მაკარონი, ორი შევკრა. მაქვს მაკარონები და იმიტომ აღარ წამოვიგე. სიმინდის კონსერვი ვიყიდე იმისთვის, სალათისთვის. ისა რა ქვია, ერთი ესეთი ძეხვი. და ორი ესეთი. ნევა იმან ჩამოიარო ეს ვიყიდე. კიტრის წნილიც ვიყიდე ესეთ სალათისთვის. და სამი პური გვაქვს. პური გვაქვს ორი და იმიტომ აღარ წამოვიგე. მე ეს ჩემი ფეივრი. დედა, ტილო მომეცი და მეხვწები. რაზე დასველდა ეს რა არის? კი, იყო სველი და იმიტომ. გადმოწმიდა მე. და მოусვი? აუ, ტელეფონი მოვიტანე რა. რა მოგიტანო? ტელეფონი, აიფონი მოვიტანე. სადა გაქვს? ხან ხო ამას უყურეთ. სადა გაქვს აიფონი, გიო? ან იქ იქნება, ან იქ. ესეც. გამარჯობათ ხალხონო, რა რა ჭველივით მომივიდა ახლა მე. <laughs> გვიან გაგახსენდა. ხო, რა ვიცი. დედა, წნილი არის წიწაკის, რატომ არა ჭამ? სად არისო? აი აქ არის, ხო, იმაში შეიგე რა. მაინც ახლა არის. ისე ეს რატომ უნდა შევდო მაცივარში ახლა? 137 და 46 თეთრი გადავიხადეთ. სულ მთელად 37. ოღონდ იქ. არაფერს არ ვარ. ნუ შემოხე, მათთანა თოლები გაჩა, შენ ქართული ჩახედე. წამლები ხო იყიდე შენ? ნიკო, რა იყიდე, მაგრამ ესე რა ციტრამონები? ხო, ეს ციტრამონები ვიყიდე, ხო გვიყვარს ციტრამონები. 22 და 53 გადავიხადეთ ამაში. ანალგინი ვიყიდე. ესა წნევის წამალი ვიყიდე. ხო რა შეუძახი აქ? ეხლა ხალხო თქვენ ფასები გითხრათ. 22 ლარი და 43 ლარი. სამი თეთრი ლარი კი არა. თეთრი შემეშალა შე კაცო რა იყო. შემეშალა. ვაიმე, კიდე კარგად ავართ ხალხი. შეიძლება ლაპარაკი კი არა, რა ვიცი, ყველაფერი დაგვავიწყდეს ამ ყველა ნერვიულობისგან. ნაყინი კარამელის 6 და 60. 2 6 და 60 თქო 2 და 60 კაცო. რა ამბავია ხალხო? შოკოლადის ხო გინდა? სამი ლარი ღირს ნაყინი მიწის თხილის. გეძინება შენ. ეს კი მიიძინე რატო არ იძინე? ნაყინი ჟოლო ვაფლ. ციტრამონი ესა. კონუსი 4 და 99 5 ლარი უიმედე რა. ის არ წამოთებ არ გამაღვიჭებილი. შოკოლადი. ერთი. ერთი ვიყიდე და მერე კიდე ვიყიდი. 2 და 40. ციტრამონი მე ისე კარგად მშველი ციტრამონი რო არის. სამი ლარი ნაყინი მიწის თხილის ესკიმო. ექვსი ლარი ნაყინი საოჯახო ვანილის. ვაიმე დედა კარგი დამაცადე ერთი წუთი ხო? რა გაყვირებ შე კაცო ვაიმე. ნაყინი ფისტა 8 და 70, პალომა. ვიჟე გაიო. ნუ ყური ხარ დღალას არ ღრიალებ. დაჭერილი. რატო არის ეს ამხელა? აა მეორეც არის გაერთიანებული. დღაილა შენ აი შენო დღაილაო. დღაილაც ხარ და თამილაც. თამილა ვიყავ. სვანური 25%-იანი 5 ლარი, ლარი პური. ეს 3 ლარი სამი ცალი, 2 და 90 შვრიის ფანტელი. ჯვირი არის. ჯვირი აბა რა არის ახლა ვუთქვი რა ოხრობა რა გაიგენით. შვრის ფანტელი, რა გაიგენით, რა ამბავია? კრიზისი დაიწყო თუ რა არის? მაკარონი ლარი, 4 და 50 კონსერვი მჟავე კიტრი, 3 და 50 სოუსი ყველის, 8 და 30 მოხარშული ძეხვი საექიმო, რომელია? ეს თეთრი რა ლამაზია. ეს სუქანა ღირს. ვაი. მოხარშული ძეხვი, კიევური, 8 და 50. კიევსკი. 8 და 50, შებოლილი ძეხვი კიევური, ხო გავიგეთ. 4 და 40, ესეც სერველატი, კორიდა, 2 და 85. სპრედი. 6.35 კონსერვი სიმინდის, ჭურჭლის ძითხე 2.95, 4 ლარი მაიონეზი, საკაზმი ხორციანი. ხორცის სუნელი, საკაზმი ხორციანი კერძის 2.3 ლარი. და ძროხა. მოიცა. ხო, 3 ლარი. 3 ლარი ღირს წიწაკა დაფასოვებული შავი პილპილი, 3 ლარი ღირს პაპრიკაც, ტორტი ცივი აი რა არის 3 ლარი 13.95 სუნელი რატო უნდა ღირდეს 3 ლარი, ჰა? პარკი, ქვემოთ რა გვაქვს? ვაფლის ტორტი 4 და ნახე დააკლდა ამას. დააკლდა და 3.99, 4 ლარი გახდა რა. შალე ნერვები. აი პაპრიკა რო აი სუნელები რატო უნდა ღირდეს მაგ ხელაფასი ა? 137 და 46 თეთრი გადავიხადეთ. 137, ხო? მთლიანად? შენი იმიანად? ხო, მაგიანად, აბა ეგეც ჩავთვალე. რა ჩათვალე? რა ქენი, რა იქ იქ. გერიცხა და ნაყინები თვითონ იყიდა გიორგი. ჩაგერიცხა ფული? ხო. ჩამერიცხა, ვითომ არ არის, ეგრე იმას აქენდი რა ქვია, წარმოიდგინე. ვითომ არა ხო? ვითომ აღარ არის. ხო. სო. რა შვები დედა, კარტს იმას არ შვები. ჩეხავ. წამლები, ქვეყანა, ფასი. მოიცა, ჩემი წამალიც ვიყიდეთ? კი, აი. კბილის. ნამდენზე ვართ? 12-ზე. ჯერ როდისა გავალთ ახლა. დააპაუზე და მერე შეგიძლია გააგრძელო. არ მინდა ამასთან ერთად გაგრძელება, ცალ-ცალკე მინდა ჩავწერო. აა. ო, მე ქათამი მინდა გაკეთება. ხო, ქათამი არა გაქვს გაკეთებული და. განა იმაზე კი არ ვიძახი, რომ ეგრა მეც კი შეიძლება ჩაწერო. გავაკეთებ ახლა ქათმებს. უცბად გაკეთდება ქათმები რა წამში. სერიალი მინდა ყურება. ხო, თან გააკეთე, თან უყურე სერიალს. როგორ უყურე? იქ. იქ რანაირად გავაკეთო ქათამი. საიღე. დაჯექი დივანზე და უყურე სერიალს და გააკეთე. ისე ეს მაგიდა იქ უნდა გვედგას. არა კაცო. როგორ არა? კი, როგორ არა? ერთ ტელევიზორი პატარა აქაც უნდა იყოს. სად? ამ ოთახში? სად უნდა დადგავ? თავს დავიდგამ. კარები იქ არის და იქ დადგავდი ტელევიზორს. ნაციას გამოიტანა, იქ არ დადგამდი. არა იქ რა. არა იქ არ დადგამდი. მანდა არა. პირდაპირ უნდა იდგეს. პირდაპირ რა კარებზე მიაკრავ. ხო და რო არ იყოს კარები, მანდ პირდაპირ არ არის, აბა რა არის? აქ არ დაჯექი და იქ უყურე. არა, აი პირდაპირ. ტრაფში. ანა იქ უნდა დაკიდე. უ ნელი რა. აბა რა. ნორმალური სიტყვები ილაპარაკე რა. რა ითქვა? სწორა სწორაო და აბა ჰა უყურე. სწორი არ არის, მაგრამ მან დივანი დადგი და ბუნდუელი. დივანი არ დგას მე პატარა მჯვერი დივანი. კუკურუზა. მთავარია შენი ქმრის გაკეთებულია დარჩა და დარჩა. იმან რა ქვია? ისინიო რა ქვია, სუსტებიო, იმას ეწერა რა ქვია, მამა გაბრიელ სუსტებიო გაიყვანაო ღმერთმაო და ძლიერები დატოვაო. რო ყველაფერს უძლებენ. რას? რას უძლებენ? უძლებთ გიორგი, არ უძლებ. მაგრა ამდენ უძლებთ. უბედურებას და ტანჯვას იქით აქეთ. ძალიან მაგრა უძლებთ. ამაზე მეტი გაძლება რაღა გინდა? რანაირად გაძლებაა შენც კიდე ნერვოზი დაგვემართა ყველას. ნერვოზი გვჭირს. კაცობრიობას გვაქვს ნერვოზი. ხო და მერე ნერვოზი რო გვაქვს უძლებთ რამენაირად, ახლა ნერვოზსაც უძლებთ. რიკი ტამტამს ხან ვხუმრობთ, ხან ვცეკვავთ, ხან ზოგ ტვინი არა აქვს სიმართლე გითხრა. რას იზამ? ცხოვრება მოვიდა ეგეთი. სად მიდიხარ, დადექი მართვე. მე მინდა რომ ადიდგე. სიმაღლის მიხედვით დაეწყეთ დროზე. ცხოვრება მოვიდა ეგეთი და რას ვიზამთ გიორგი? რა უნდა ქნას ადამიანი? მე ვიცი. მე ვიცი. რა? დედამიწიდან უნდა წავიდეთ თქო სად? ვითხარ. მარსზე. მარსზე უნდა გაფრინდე. წადი მერე, რაღაცა გვიან. დედამიწა უსაფრთხო არ არის. წადი მერე. ზემოდან გამოუშვებ ერთ იმას, რა ქვია. ნაღმს წავიყევ და იმას ვიზამ, რა ქვია. არა კაცო, რატო უნდა გამოუშვა? იქნება გამოსწორდეს. რა? რა გამოსწორებს ამათ? ცხოვრება გამოსწორდება. მე იმედი მაქვს, რომ კარგა ვიქნებით. არ ვიქნებით ცუდად. და აი თქვენ დაინახავთ თუ არა. Dill pickle. Dill pickle მანე ქლქლანა. წნილი კამით. კამა, კამა კაია. ვაიმე დამავიწყდა. რაზე? კამა. რაზე? მაიონეზის იმა სალატს უნდოდა. აქ ვერ აქვს. კამა სადამ აქვს აბა? კამა იქანა რო გედო იმაში. ეგ კამა არ არის, ის არის რა ქვია. ქინძი? ქინძია ის რა ქვია. უნდა დარაყო და ეს მაგნაყინე ახლა. აა ხო ქინძი. ამას გავხსნი მერე გავრეცხავ და ჩავაყრი იმაში. ამასაც დავჭრი, კარტოფილის მოხაშვა მინდა. ეს ბაზარი არა ყოფილა გიო. მე რა ვიცი. წვიმაში ხო არ წასულხართ, სახლში არ იყავით? რა თავისთვით ხალხო, ხალხს რაღაცები. კი ვერ იგნებენ აი ქართველი ქშის. პირიქით აქეთ მოდიან. ხო. ტვინში რადიაცია მოხვდათ მაგათ ეტყობა. შტერი ქათმები არიან. ქშას რო ეუბნები პირიქით აქეთ მოდიან. ხო, მოდიან, მე ქათმები არიან. წყალი გამომიღე რა. ვის? მაიმ ფეხზე დგა. უტვინო ფეხზე ხარ. უტვინო ქათმები ხო რა. ა გიორგი ესა. რა გავსინჯოთ ახლა რომ გავიდეს დრო რა მაგ. გავსინჯოთ? ხო. ტორტი. ტორტი გავჭრათ? ხო შეჭამ დედა ჩემი წავა და მერე კი მოვა, მაგრამ დედა ჩემის გარეშე ჩვენ რა გიცხარს საწყალიო ნელიო ვიღაცამ მოგვიწე ბებიასო როგორ აწვალებთო ადაგებთო და ცოდო არიო რატო და მე ვუთხარ დედა თქვენი დედა ჩემი თქვენი შესაცოდი არ აჭის მე. არაფერი ჭირს დედა ჩემ თქვენი პირიქით საცოდავი თვითონ არის. მოგვწერა. მე რა ვიცი მე რა ვიცი უღუღმართმა ვიღაცამ შტერმა. ერთხელ ბებია ჩემს ვეტყვიო მაგ იმასო და ო. რა ჯერ შესაცოდებელი ვიყო? მე რა ვიცი. რა როგორია? შესაცოდებელი ჩვენ არ გვჭირს. შენ თქვი შენ გაქვს შესაცოდებელი თორე. შენ უბედურო ვიღაცა ხარ. რაღაცას. გათვი, თქვი და გაიგე. არა, არა, ეგ არა. არა, ეგ არა. სხვა. აბა, შესაცოდებელი იმ უბედურს აქვს იმას. ცხოვრებამ ძალიან დაჩაგრა, ცოდო არ არის. ტვინი არ მისცა. ის. ე, მაგას. ვინც არის, რა ვიცი. თავისი ნამდვილი სურათი კი უკეთია და უყენია. ეხლა აღარაფერი უყენია, დავარეპორტე. ეგრევე დაუხურავ და არხს. რეპორტი გაუკეთე. რეპორტი გაუკეთე. ეგრე უჩობს. უშ გული წაუვიდა. ადე დედა. ჰა? მომაწოდი რა. ადე ფეხზე. მეძინება. მიდი მოიცი ბებოს რა, მიაწოდი დედი რა. მერე აღარ დაგეძინება. ტორტს რო შეჭამ. ჩემგან მომაწოდი. გამაღვიძებელი წამალია გაკეთებული. ო, ტორტი. აგიო ისა შენ. ჭამე.. მგონი გავრეკე მე მთლად, მე მგონი. ცუდად ამ აქვს საქმე. რაზე? ჰა? ეს შევდგათ. გლახად არის საქმე. ჰა? რაზე? მე რა ვიცი. კაია ნელი? ჯერ შევჭამ კაი. რა დაგვიჭირე. ჩანგალი გაიკავა ხელში და. ორი ჩანგალი ასე მეჭირა. სალფეტკი გინდათ? ვაიმე სალფეტკის წავიღება თქვა გიორგი და. რა ვიცი, მგონი კარგია. არ არის ცუდი ეს რომ ცოტა გაცივდეს გადანა გზაში. კაია. რაც კაია, კაია. რაღაც მოიხარ დედა? აღარ ჩანხარ იმაში. როგორ არ ჩანხარ? გამორჩი აღარ ჩანხარ. ეგ თუ არ ჩანხარ, რა? სამი წია, ახლა მე დამალე მთლად. რა არის ეკრანში აღარ ვჩან ვართ. ამხელა ხალხი. კაია დედა მოგეწონა? ძალიან. ნელი მართლა გემრიელია. 10-დან 15. 10-დან 10. არც მშრალია, არც ზედმეტად სველია. ზედმეტად ტკბილიც არ არის. ხო, აი ეს სასიამოვნო საჭმელია. მე წყალი მადერ არის დგი. აი, მართლა. რაღაც დადეს, მადერ არ იყო გაგელია. ბოთები ვითოვავთ, იქ იაფაღია ბოთები. მე წვიმაში გავალ. ჰა. წვიმაში გავავსე ბოთლები იმითი, ფოლგით. კალოშები ჩავიცვი. ყველგან ბოთლი დგას. კი. ბევრდაც კალოშებით ჩავედი ქათმებთან. შიგნით დავუყარე და მაინც გარეთ არიან. რა უშავს რა? რა მოუვათ? დადნებიან? შარშან ამ სიმაღლეები იყო მართლა აი ყვავილები და აი ბანანის ის რო აქვს. სულ ყვავილი დაბალია. ხო, იყო. არ ვიცი. ალბათ დაწყრელა ვიღაცამ შენ არ გაიზარდეო და არ გაიზარდე. რა? შეინარებ. ვაიმე, ხალხო ეს რას არ იტყვის? ყვავილები. თქვენ არ გაიზარდეთო ალბათ დაწყევლა ვიღაცამ. მოდი ბარემ ფისტის ის გავსინჯოთ. ნაყინი. და ფისტის მაროშნი გავსინჯოთ. კიდე მოგიჭრათ რომელი იმას ფისტის მაროშნი. მოგიჭრა კიდე დედა. მომიჭერი სულ ცოტა. უფ, რაღაც დავახურე. რაღაცე დაახურე. მე ამას მეორედ ვეღარ შევჭამ. ისეთი ნოყიერია. მაგარი ნოყიერია ხალხო. აღარ გიყიდით. ნეტა მოგვცეს გიორგი ბევრი და. ნახავ თუ ავიყიდი. ალბათ ეგ თუ ეგონა ცუდად რომ ის არის რა ქვია ხანდახან რომ ვხუმრობ ხოლმე. ბებოზე ხო. რო არა ხო. არა აჭმევ. ეგ უკუღმართი. უკუღმართს. არ აჭმევ ბებო პირიქით გიორგი. საცოდავი თვითონ იუმორიც აღარ იცის, ხუმრობაც არ იცის და. ხა გიორგი სულ მაიმუნობს და. ადე. შიკოლადნები. Thank you. მოგიჭრი დედა. ა. აი მართლა რა კაი ტორტია, აი ტორტი, მშვენიერი გემოსია, მშვენიერია. ბებოს იმაზე უნდა ვიყიდო ტორტი დაბადების დღეს. ტორტი მე მინდა დაბადების დღეზე. ჩავაქრო. ჩემ დაბადების დღეზე ტორტს კი არა. მე გიყიდე. რა, რატო არა? მე შევჭამ მერე. რა, ეს სახელი ჩემი იყოს, მე ხო. ჩემი მართლა წერიო ყველაფერი, ვუყურებ ყველაფერს. ყოველწლიურად ხალხმა არაფერი არ იცის. ხო რა, ძალიან ის არიან, რა ქვია, კი ვერ იგინებენ. აჰა დედა ეს არის. მომეცი. მე ყენსას ხო შეჭამ. აი დარდები. თვითონ დააკლდება, მე კი არა. ეს ფეხებზე დაიკიდეს ყველა რა. ღმერთი გადაუხდის ყველას. საერთოდ რომ კიდია თუ ხვდება. არა, ღმერთი გადაუხდის ყველას სამაგიეროს, რაც გინდა ილაპარაკონ კაცო. ჩვენ ვიცით ჩვენ გულებში და უფალმა იცის, რომ ჩვენ ცუდი არავისთვის არ გვინდა და. არც ღირს ლაპარაკი თორე. რო ღირდეს რაღაცა კიდე შეიძლება, მაგრამ არ ღირს. რა საცოდავი ვარ, ვიცი მე. კი, საცოდაობა ახლა არის. რო არავინ საცოდავი მართლა. რო აღარაფერი აღარ არის ამ ცხოვრებაში. ჩვენ ჯერად ქცევა. ისიც არ მომკვდარიყო ბედნიერი ქალი ვიქნები. კარგადაც მიიღო. მადლობა. ე ჩემი რა უპატრონო კი არა. არა ლაპარაკია საცოდავ. წყალის დამლევეც აყავს და გადამლევიც და ყველაფერი. ბრალი შენი ნუ ტვინი არა გაბადია თავში. კი, ამ რაზე დიდი ცოდვა რა საცოდაობა რაღა გინდა რომ ის არის რა ქვია. ცხოვრება დაჩაგრა, ტვინი არა აქვს. არაფერი არა აქვს. ამაზე საცოდავი რაღა გინდა. უჩი. ვაიმე დედა რა ვიცი. ტვინი თავმყოფი. მაღწობი მაგაო რა ზუსტად. მაგაოწლოთ მეტი გზა არ არის. რო გაღუნვია ტვინი ჭაჟი ნახათ გონები ვედრახდავი. ჩამოიწიე კედი აღარ აქვს. გაღუნული. მაიკები კაი მაიკები მაქვს ძალიან. არა, მოკლე იყო. მე მოკლე მაიკები კარგია. წენი უჩანს იცივე ქარი ქური შედის, ხო? კარგი მაიკებია მოკლეები მე. რო გადავეკიდე მაცივარ. მაცივარში არ ადევს ნაყინი აბა სად არა, ადევს ქვემოდან მაცივარს გადავეკიდე. თეთრი მეტი ის არ მინდა. შენ შოკოლადისას მოგცემ, გინდა? არა, ეს. გინდა? არა მინდა. თუ მაშ თეთრსაც შენ თეთრი ჩაგინე. თუ შენ არ გინდა ეგ. ბებოს თეთრი ჩაუთოთ. გახსენე მანამდე ეს. მადლობ. ჯანი კი. მადლობთ ხალხო. სადაა? თეთრი გინდა ბებოს. ბებოს თეთრი. ყველა ლამაზად არის. მე დროზე დედა კინოს უნდა უყურო. დედა. საღამოზე რო უყუროთ რა არის დედა? გახეთქილი ყოფილი. ა მეტი არ მინდა. არა უშავს, არა უშავს. რა უშავს? დაიცა რა არის? მე არა მეტი არ მინდა დედა ეს რო შევჭამე ტკბილს ვეც ვეღარ. რა ტკბილი ეს არის? არა მეტი არ მინდა დედა. მიეცი. მიეცი ბებოს დე. აი როგორია ხალხო, თუ დაინახეთ, რა ვიცი თუ ხედავთ. ბებოს მიეცი. ამას დავახურო, შენ თეთრი არ გინდა, ხო? მე ეს მინდა. ხო, არ გინდა. აჰა ესა. ამას დავახურო და შევდებ. თეთრი არ გინდა, შენ? არა. მეც მაგას დავაგემოვნე. ამოგიღებ კიდე დედა. არ მინდა გოგო, რა თვინ მინდა, თუ მინდა მაგერ არა. რა უფროს სახლში კი არა ვარ. მე რა მცხარს, შეიძლება ისა გონია რომ დედა ჩემისთვის გვენანება. დედა, მოდი რა. გეხვეწები მოდი რა, ოღონდაცა. დაახვედრ. მაგის გამო ხასიათს ნუ გავიფუჭებთ. არ ვიფუჭებ კაცო ხასიათს. რა არის ტალახი, საიდან მოიტანე? ნუ იმე რა არის მართლა იმას აგავს რა ქვია. ასე ვიღ. ცემენტს აგავს რა არის ესა. ცემენტში რომ მწვანეს აღებავი გაურიო ისეთია ზუსტად. აქ მიდიოდი მოდი იქიდან, მიდიოდი აქედან იქიდან. მეორე მხრიდან. აი აქედან. გადავუცვათ იმას ვქნა, დავამთავრებთ ამითი და 50-ზე ვართ უკვე და არ ვკითხავ ბარემ ამას. ხო და მერე მე ქათამს კინოს უყურებ, ქათამს გავაკეთებ. ხო. სხვათა შორის კაია, გასინჯე თუ არ გინდა. არის ცუდი. თხილის არის ნელი. არ არის ცუდი. არა, კაია. მე ეს მართლა კაია. 10-დან 10. 10 ხო? ალბათ შოკოლადიც კარგი იქნება იმისი. ფისტის გემო არა აქვს. ძალიან. აქ. ძალიან არა აქვს. აქ, მაგრამ არა აქვს, აი ნორმალურ ფარგლებში აქვს. დუბაის ნაყინს ავჭამთ ხალხო. რა მისვია? მისვია რამე? არა შული. ტოტში გაქვს აქეთკენ ატკენი. მობრუნდი აბა. აი აქანაც ნატკენი გაქვს და აქანაც რა აქაც ხო იცი. რა რაღაცა გამოგივიდე ეტყობა. აქაც და აქაც. მე რა ვიცი რა მოვიდა. რამდენს დაუწერ გიორგი ახლა? 10. 10-დან 10 ხო? აი მართლა გემრიელია, მომეწონა. ეს გავსინჯეთ. ეს გავსინჯეთ. ესენი დაგვრჩა. ორი დაგვრჩა გასასინჯ. ორი არა. 1 2 3 4 5 6 ცალი. 6 დაგვრჩა გასასინჯი. როგორ ექვსი? ექვსი იმისი არის, რა ქვია? ექვსი ფერი. ექვსი გემოსია. არ არის, ექვსი გემოსი კი არ არის. ექვსი გემოსი დაგვრჩა გასასინჯი. 1 2 3 4 5 6 7 8 გემო არის. ნაყინი გაქვს? არა შეხარ. ხა ფისტის იყიდა. მთავარია მშვიდობა იყოს გიორგი, იმიტომ რომ სულ არ შევჭამ ნაყინს. რა ლამაზად გაყვავდა ეს. რაი? აი წითელი, აი მარტო აი ერთი გვაქვს. ხომ მოვიტანე მე კიდე ეგ. ისინი აი იქით ჯავრგები და ჯერ პატარებია. წელს არ იქნება მაგერებს. ეგ მიწაზეც უნდა დარგო, აი იქ სადმე რაღაც რაღაც ჩარგო აღარ არის ადგილები და. გამორთი ახლა თუ გინდა დედი. წავედი ახლა დაგემშვიდობებით ხალხო მომავალ ვიდეომდე. შემდეგ ვიდეომდე. აბა ჰე და აბა ჰო. აბა ჰე, სალათის ვიდეო კიდე იქნება. დღესვე მოვამზადებ სალათს. და ალბათ საღამოს იმას დაგიდებთ მერე, არ ვიცი. ბაი. კარგი დღე ყველას. კარგად.